ნებისმიერ მსურველს შეუძლია კარავს საკუთარი პარკი თესტუმ პარკს საკუთარი კარვი თესტუმ და ჩაერთოს საფეხბურთოში. თუ რას თავაზობ თელწის მანძილზე მოლაშქრეთა ფედერაცია, ამაზე ფედერაციის წარმომადგენლები ხტისო ტურძილაძე და ანრი რობაქიძე ისაუბრებენ თემაში და ფსა. საკუთარი პარკი თესტუმ. გიოჩტევი, სეზონი იხსნება, თუმცა ზაფხული დაიწყო და რაღაც გაზაფხულზე იხსნებოდა ხოლმე, ცოტა დაგაგვიანდათ, მაგრამ მთავარია რომ კარგი სიურპრიზებით და ბევრი საინტერესო ამბით შეხვდებით, რა თქმა უნდა, ფედერაციის წევრებსაც, გაწევრიანებულებს თუ რა ვიცი, უცხო სტუმრებს. რა იგეგმება ამოქმეებზე პარკში? ხო, ამოქმეებზე პირველ რიგში მადლობა მოწვევისთვის, მოგესალმებით ყველას. ამოქმეებზე იგეგმება ძალიან მასშტაბური ღონისძიება, რომელიც არ ყოფილა აქამდე, იმიტომ რომ კოლოსალურად გაიზარდა იმ ხალხის რაოდენობა, ვინც ლაშქრობაში და ამ ბოლო რეკორდებს ხსნით, მე მგონი. ხო, ნუ უკვე 4000-მდე ადამიანს ველოდებით, ჩვენი ლოგიკით შეიძლება მეტიც იყოს, არ არის გამორიცხული, მაგრამ თავი არის რომ ეს უკვე იმას ნიშნავს, რომ ხალხმა ცოტა დაუმუღამა, ასე ვთქვათ, ჯანსაღი ცხოვრების წესი. ამაში სხვაშორის თვითონ ფედერაციის დამსახურებაც არის, იმიტომ რომ რამდე 2-3 წლის წინ 20 კაცის შეკრება ძლუს ხერხდებოდა ხოლმე ახსოვს მე ეგეთი. იყო ეს პერიოდის და მასევე ძალიან დიდი მადლობა იმ სამთავრობო სტრუქტურებსაც, რომლებიც ხელს უწყობენ წელსაც, რომ მსგავსი ღონისძიება ისე აქტიურად მოიწყოს, როგორც პრინციპში უკვე დაგეგმილია, იმიტომ რომ მათ ჩართულობის გარეშე ფიზიკურად შეუძლებელია მხოლოდ ფედერაციამ ან ხალხის წინავლემ. როგორია პრინციპი? კარვით მოვდივართ თუ დახვდება ეგ კარავი? რა სიტუაცია დახვდება სტუმრებს? სტუმრებს დახვდებათ პირდებით 100% ძალიან მაგარ განწყობას, რომელიც ისედაც მთელი 4 წელი არსებობს და არ უჩერდებით ამაზე. კარავი და რა თქმა უნდა აღჭურვა უნდა წარმოიქონ სტუმრებმა თავიანთი თვითონ, მაგრამ დანარჩენი აბსოლუტურად ყველაფერი თამაშებით ადგილებს მოწყობილი, მოკლედ ყველაფერი ინფრასტრუქტურა იმისათვის რომ მათ კომფორტში იგრძნონ თავი. გულისხმობ იმას რომ რა თქმა უნდა პირადი ჰიგიენური ნივთები და რაღაცები თვითონ უნდა იყოს. კონკრეტულად რა კონცერტებიც არის, არ ვიცი, შეჯიბრებებიც არის, რა ხო, ძირითადად არის ესე ვთქვათ, ბანაკი სამდღიანი იმის აღსანიშნავად, რომ გავხსენით სეზონი ცოტა გვიანი იქიდან გამომდინარე, რომ კარგი გამოსულიყო და ზუსტად იმ მასშტაბებიდან გამომდინარე მოგვიწია გადატანა, თუმცა არაუშავს გამინდები ასე ვთქვათ, ახლა გამოვიდეს თბილი. დახვდებათ ადგილზე კონცერტი, ძალიან მაგარი კონცერტი, სადაც დაუკრავს ბენდი Outfront-ი, მაგარი ბიჭები. წინა დღეს თუ არ დათვრა რობიც იქნება. წინა დღეს თუ არ დათვრა რობიც იქნება კუხიანძეც და ნუ სხვა ჩვენი მეგობრები კი. იქნება სპორტული ღონისძიებები სხვადასხვა, ნუ ფრიზბი, რაღაც რაგბი, ზიპლაინი, რომელიც ძალიან პოპულარული გახდა ამ ბოლო პერიოდში მოლაშქრეთა კლუბი ეტის წყალობით. და ნუ სხვადასხვა აქტივობები, რომლებიც საშუალებას მიცემს ნებისმიერ მსურველს, რომ გაატაროს სამი ძალიან მაგარი დღე. და მინდა ისიც აღვნიშნო, რომ არ არის შეზღუდული არც ასაკი, შეგიძლიათ ბავშვებიც წამოიყვანოთ. ხო, ბავშვებისთვის კიდევ ცალკე გასართობები გაქვთ რამდენადაც ვიცით. კი. და ტურებსაც თავაზობთ მათ. ხო, ეს ცალკე თემა არის, რომელიც ძალიან ასე ვთქვათ, სატესტო ვარიანტში ვცადეთ, საბავშვო ლაშქრობები, რომელიც ამერიკაში ძალიან პოპულარული არის და ნახეთ გამოვიდა და თუ არა და ნუ შეგვიძლია ვთქვათ, რომ ძალიან გაამართლა და გეგმავთ რომ ეს ყველაფერი განვითარდეს და რამდენ დღიანია და რა ასაკის ბავშვებზეა ეს? არის 1-2 დღიანი, ნუ უმჯობესია რომ ერთი ღამე კარავში გაატაროს ბავშვმა და ასაკი შეზღუდული არ არის, აი 3-4 წლის ბავშვებიც. ეს ყველაფერი ძალიან მარტივ მარშრუტებზე ხდება. ხო, ყველაზე პატარა ყავდა წაყვანელი 4 წლის, რომელმაც აი ძალიან კომფორტულად იგრძნო თავი, რა თქმა უნდა, მამამ ძალიან დიდი მადლობა რომ ეს გადაწყვეტილება მიიღო და ბავშვი კი შენერი მაგალითი და დადასტურებული შენერი მაგალითი აძლევს სხვა მშობლებს, რომლებიც ასევე თამამად შეიძლება გავდნენ მსგავს ნაბიჯებს, პირობას ვაძლევთ, რომ ბოლომდე 100%-ით გაუმრთელდებით მათ და მათ შეხვდეთ. იმასაც აღვნიშნავ, რომ ბავშვი ბავშვი მარტო იყო? არა, მამასთანაა. იმასაც აღვნიშნავ, რომ ამასახში რომ როდესაც პირველად გამოצდის, ასე ვთქვათ, კარავში ძილს და რაღაც ბუნებას და ლაშქრობას, ასე ვთქვათ, ზოგადად, უკვე გამორიცხულია, რომ იმ ბავშვს მე სურვილი არ ქონდეს წელი ცხოვრების განმავლობაში, რომ ახლოს იყოს ბუნებასთან და ჯანსაღი ამაზე კარგი რა უნდა გააკეთო მშობელმა, რომ ეს მიმართულება მისცე ბავშვს. რაც შეეხება ქვესტურებს, რას თავაზობთ? რა მოსწონთ?
საქართველოს ამოსწონთ ტურისტებს. მე ვიცი რომ ტურისტები ძალიან აქტიურობენ ამ ამბავში ჩაერთო. ტურისტები ძირითადად დაკავებულები არიან ჩვენი ტურისტული კომპანიების გამო ისეთი ადგილებით, რომლებიც აი ესე ხშირად გვესმის ხოლმე, ჩვენ წურში კასბეგი, მესტია, ასე შემდეგ, ასე შემდეგ. ჩვენ უფრო ზრუნავთ იმ მიკარგულ ადგილებზე, რომლებიც აღარ არის თავი მარგალიტები სადაც იდა. ხო, ანუ აი სილამაზე სადაც ხდება და ადამიანები ნაკლებად რომ დგავენ ხოლმე ფეხს, აქედან გამომდინარე ცოტა განსხვავებული შეხედულებები გვაქვს ამასთან დაკავშირებით, ამიტომ უცდილობთ ხოლმე რომ აი თუნდაც სეზონის გახსნა ან ასე შემდეგ გავაკეთოთ ისეთ ადგილებში, რომელიც იმდენად ჯერჯერობით გაპირებული არის. მაგალითად როგორი ეხა ამ სეზონზე არის? აი ამ სეზონზე მაგიტომ ვაკეთებთ პრინციპში ერთ-ერთი მთავარი მიზანიც ის არის აგვეთის ეროვნული პარკის გამოცოცხლება, რომ ულამაზესი ადგილია, უკარგესი ბილიკებით, უჩვენიერესი ინფრასტრუქტურით და ასე შემდეგ, რომელიც განსავითარებელია და ცოტა მივიწყებულია გულისხმობთ იმას, რომ ქართულ ბაზარზე ჯერ იმდენად გაპირებული არ არის. არ დადიან იმდენი მოლაშქრეები, იმიტომ რომ უბრალოდ მათ ინფორმაცია არ გააჩნიათ ამის შესახებ. ამიტომ გონია რომ მსგავს ადგილებში მსგავსი ღონისძიების მოწყობა ყოველთვის გამართლებულია და იმდენ ადამიანს რამდენსაც ველოდებით, ნახოთ ხოლმე შემთხვევაში ჯერჯერობით რიცხვებს, მე თვითონ ვერ დავასახელებ, გონია რომ კარგ ბიერს გავუწევთ ეგავრობას და დაცული ტერიტორიების სარგენტოც მადლობელი და ვერ იქნება. ეს რომ მინდოდეს თქვა ლაშქრობაზე წასვლა თქვენთან ერთად, უნდა რაიმე კლუბის წევრი ვიყო, არ ვიცი თუ არ მაქვს არანაირი კავშირი ჯერ თქვენთან, როგორ დაიწყო, როგორ გადავდგა პირველი ნაბიჯები? ხო, ფედერაცია აერთიანებს მოლაშქრეთა კლუბებს, უკვე 35-ზე მეტი კლუბი არის გაწევრიანებული ფედერაციაში, რომელსაც ასე ვთქვათ რეკომენდაციას უწევთ ჩვენ. ეს კლუბები ზრუნავენ იმაზე, რომ იყოს უსაფრთხო ლაშქრობა, იყოს სასიამოვნო და ასე ვთქვათ პროდუქტიული, ყველაფერი კარგად ნახო და მოიარო, რაც გეგმაში გაქვს. ძალიან კარგი კლუბები არის, შეგიძლიათ ფედერაციაშიც, ფედერაციაც აწყობს ასე ვთქვათ რაღაც სპეციფიურ ლაშქრობებს მთელი წლის განმავლობაში, აი როგორც ახლა შეიძლება თქვენივე Facebook-ის კვერცხი. ხო, აი ეს ბავშვების ტურიზმი რო ახსენეთ, დაუშვით აი მსგავს რაღაც ღონისძიებას ვაწყობთ ხოლმე საინტერესო ადგილებში, თუმცა კლუბები, ნუ ფაქტობრივად ყოველ შაბათ-კვირას 10-15 გასვლა არის ხოლმე სხვადასხვა მიმართულებით, შეგიძლიათ წამოხვიდეთ. მოლაშქრეთა ეროვნული ფედერაცია ქართული ასოებით რომ ჩაწეროთ Facebook-ზე, იქ არის საზოგადოებრივი ჯგუფიც, სადაც დისკუსიები მიდის და არის ოფიციალური გვერდიც და იქ იდება ყველანაირი ინფორმაცია. და ვისარგებლო ფედერაციაზე ერთ რაღაც ასეც ვიტყვი, რა თქმა უნდა მაყურებლისთვის, რომ ძალიან ბევრი მოლაშქრეთა კლუბი შეიქმნა საქართველოში და ძალიან მომრავ და უხარისხოდ კეთება მსგავსი საქმიანობა, საქმიან გამომდინარე ყველასთვის გავცემ ერთ რჩევას, რომ არის ფედერაცია სწორედ იმისთვის, რომ რეკომენდაცია გავცეთ იმ კლუბებზე და იმ ადამიანებზე, რომლებიც ხარისხიანად და ვინც არ გაერთიანდება ფედერაციაში. ამ ყველაფერს და ამიტომ ჯობია ხოლმე რომ ამ სიას გადახედონ თუ ვის მიყვებიან და სადმე. რატომ თქვენ ასე დაკავებულები ხართ ამ მასშტაბის მარკირებით? ხო, იმიტომ რომ გამურიცხული დაკარგვა, ანუ დაცული ხართ თავი. მაგასაც აღნიშნავდი ორი სიტყვით, მარკირების უბრალოდ მონიშნის ქართული სტანდარტი მივიღეთ, რომელიც გულისხმობს იმას, რომ ამ სტანდარტის მიხედვით მოინიშნება ყველა ბილიკი საქართველოში და დავიწყეთ ბილიკების მასშტაბური მონიშნვა, ასე ვთქვათ, უკვე სამეგრელო ზემოსვანეთის, რაჭის რეგიონ, რაჭის მარკირება მიდის წელს მაგალითად და მთელი საქართველოს უნდა მოიცვათ, ასე ვთქვათ, ეს ყველაფერი ტურიზმის ადმინისტრაციის ინიციატივიდან მხარდაჭერით გაკეთდა და კარგი საქმეა, რომ უსაფრთხოება ბოლომდე დავიწყოთ და აქედან გამომდინარე სხვა სამსახურში. უსაფრთხოება თქვენ სფეროში ძალიან მნიშვნელოვანია. წარმატებებს გისურვებთ. მე კიდევ ერთხელ ვეტყვი ყველას, რომ 9-დან 11 ივნისის ჩათვლით ამ უქმეებზე ალგეთის პარკში კარგი ამბები იგეგმება, რაც ღირს რომ წახვიდეთ და არ გამოტოვოთ. იხსნება სალაშქრო სეზონი. ნახვამდის, მადლობა. წარმატებას გისურვებთ.